ზუგდიდის არტ-გალერეამ კიდევ ერთ საღამოს უმასპინძლა. ამჯერად პუბლიკის წინაშე სამხატვრო სკოლის მოსწავლეები წარსდნენ და აუდიტორიის მოწონება დაიმსახურეს. საანგარიშო გამოფენაზე 30-მდე ბავშვი მონაწილეობდა. ჩატარდა გამოფენა, რომელშიც მივიღე მონაწილეობა, ჩამოგვიდა ჩემი ნახატები. დიდ მადლობას ვუხდი ჩემს მასწავლებელს, დირექტორს ჯანსუღ ჭირღულიას და გამგეობასაც. ნახატები, რომელიც დარბაზში გამოიფინა გუაშით, ფანქრითა და ზეთით იყო შესრულებული. ასევე დღეს გამართულ გამოფენაზე სპორტული თემაც იგრძნობოდა, რომელიც სპეციალურად ნორჩმა მხატვრებმა საანგარიშო გამოფენას დაუმთხვიეს. ეს იყო საანგარიშო გამოფენა, მაგრამ ჩვენ ახლა ამ მომენტში მუშაობდით ორ პროექტზე ერთად. ეს იყო ერთი იაპონელებს ცუნამით დაზარალებულ ბავშვებს, რომლებიც ჩამოვიდნენ და უშუალოდ საქართველოში რა პატივისცემდით, რას პაჩვენებდით და ამაზე კეთდებოდა ნამუშევრები, კეთდება ახლაც ნამუშევრები, ერთი კვირა გვაქვს კიდე დრო, აქ სულ არ არის ამ თემაზე გამოფენილი. მეორე თემა იყო სპორტის, რომელიც ფეხბურთის ფედერაციამ უთხოვა რაღაც ეს კი იყო რთული თემა ძალიან ბავშვებისთვის, თვითონ ფეხბურთზე გაგვიჭერდა მუშაობა, იმიტომ რომ ცოტა ერთფეროვანი გვეჩვენა თავიდან, მაგრამ მე გამოვნახეთ რომ მრავალფეროვანი გამოსულიყო. და ეს ყველაფერი დაუკავშირეთ წლის ბოლოს საანგარიშო გამოფენას. თქვენ ხედავთ რა ნახატებია და სულ მუდამ მაკლდა რომ არ იყოს სპორტული თემატიკა. და მე ბატონ ჯანსუღის თხოვე რომ თუ შეიძლებოდა თუ იყო შესაძლებელი რომ სპორტული თემატიკა ყოფილიყო და ბავშვებმა აიტაცეს ეს. სამხატვრო სკოლის მოსწავლეების საანგარიშო გამოფენა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის მხარდაჭერით გაიმართა.